ესე იგი ლევან სვიანაძე გახლავთ სარბოლო მონაკვეთს მეგობრებო ძალიან ლამაზი ავტომობილით ნახოთ რა შემოთავაზე ამდვილად ეკუთვნის აპლოდისმენტები ლევანს. ნახოთ რა ქულები შეინარჩუნა მან პირველ გარბინში. ...65 ქულა შეინარჩუნა 100 ქულიდან ლევანმა. ნახოთ მეორე გარბინში თუ გამოასწორებს შეცდომებს. ძალიან ძლიერი ავტომობილი ყავს, იგი აღჭურვილია ვერვა ტიპის Mercedes-ის ვერვა ტიპის 5-0 ძრავით, რომელსაც აგრეთვე ტურბო უყენია და ძალიან ძლიერია მისი ავტომობილი, არ უნდა გაუჭირდეს მას სხვა. That's